დიდი უბედურება დატრიალდა ბათუმში, ოცნების ქალაქში. სამოქალაქო უსაფრთხოების ნორმების დარღვევით მიმდინარეობდა სამშენებლო სამუშაოები, ტერიტორია არ იყო შემოფარგლული ღობურით, არ იყო დაცული უსაფრთხოების სტანდარტები და აი ამის გამო ორი მცირეწლოვანი ბავშვი წყლით სავსე თხრილში ჩავარდა და დაიღუპა. ვინ ახორციელებდა სამუშაოებს? ხელისუფლების ქართული ოცნების ფავორიტი კომპანია ანაგი, რომელიც არის დაახლოებული ქართულ ოცნებასთან, მის პოლიტიკურ ხელმძღვანელობასთან, ამის გამო მას აქვს მიღებული ნახევარი მილიარდი ლარის ხელშეკრულებები ბიუჯეტიდან ტენდერების გზით, ძირითად შემთხვევაში გამარტივებული ხელშეკრულებები აქვს მიღებული და ეს არის რეალურად კორუფციული ინტერესები, ფავორიტიზმი, გულგრილობა და დაუდევრობა ამას თანს დევს. რატომ? იმიტომ რომ ამ კომპანიებს აქვთ ხელშეუხებლობა, იმიტომ რომ არიან ხელისუფლების კომპანიები, ფულს უყოფენ პოლიტიკურ ხელმძღვანელობას და არ იცავენ უსაფრთხოების ნორმებსა და სტანდარტებს, კანონმდებლობას არ იცავენ. თუმცა ქართული ოცნება იძახის, რომ არა, ჩვენ ვართ მართლები. 12 წელი არაფერი არ ეშლებათ. მხოლოდ ოპოზიციას ეშლება ამ ქვეყანაში. ამიტომ გვიწევს ტრაგედიიდან ტრაგედიამდე ცხოვრება და კონკრეტული მაგალითი არის მზიურის პარკი. 10 წლის წინ აქ მოხდა ტრაგედია, წყალდიდობა იყო, ათეულობით ადამიანი დაიღუპა და რა გააკეთა მთავრობამ ერთი წლის შემდეგ სამშენებლო ნებართვა გასცა მზიურში. იქ სადაც ჯერ კიდევ არ იყო ცხედრები ნაპოვნი, აი ამ ხელა კორპუსი შემდგომში ააშენეს. აი ეს არის ხელისუფლების მიდგომა და დამოკიდებულება. მზიურის პარკი არის ამის ნათელი მაგალითი. ერთი წლის შემდეგ გაცემული სამშენებლო ნებართვა და დღეს აი ეს კორპუსი დგას რეკრეაციულ ზონაში მზიურში. ეს უნდა შევცვალოთ, ეს უნდა დავასრულოთ. არ შეიძლება ცხოვრება ტრაგედიიდან ტრაგედიამდე. არ შეიძლება 12 წლის განმავლობაში მხოლოდ ხელისუფლება იყოს მართალი და ოპოზიცია ტყუოდეს. ეს არ არის სიმართლე და ეს არ არის სწორი. ამიტომ ჩვენ უნდა გავიაზროთ, რასთან გვაქვს საქმე, ჩვენი უფლებები, ჩვენი სიცოცხლე არის რისკის ქვეშ და ამიტომ საჭიროა ქვეყანაში ცვლილებები, ამიტომ არის საჭირო ქვეყანაში ქართული ოცნების დასრულება, როგორც კორუფციული ჭაობის.